Aliger Tivizuins Moedo Shemdek Kihebze Gadavida, Zetzchoma Asurmutzdat Hektarze Gashlilit Reganad Gura, Zilieri Karizgamo Mechans Rebs Zetzchlis Lokalize Bagaujerdat. Lotchausraven Sopel Hekroshi, Soda, Galbardi, Tat, Territoria, Zaliandi, Dachlovit, Asurmutzdat Hektramde, Gavida, Otri Auto Cisterna, Dachlovit, Gantenio, Samsatam de Mushovden, Mosachlobam, Yaktura, da Imushovem, Mualiad Gili, Opaktura, da Mankanebs Gauchi, da Misula. Rats Tavaria, მოსახლეობა Sarali არმიყენებია, ხოლო რაც შეეხება ხანძრის მიერ მიყენებულ ზარალს, ამას იკვლევს ხელვაჩაურის შინაგან საქმეთა სამმართველო. Პიროტექნიკის სიუხვეა წინასაახალწლოდ ბათუმის სავაჭრო ცენტრებში. ასაფეთქებელი შუშხუნების ფასი 10 თეთრიდან იწყება. ფოიერვერკებისა კი 2-დან 50 ლარამდე მერყეობს. პიროტექნიკის ყუთებზე მითითებულია, რომ მათი გამოყენება 18 წლამდე ასაკის პირებს ეკრძალებათ. თუმცა სავაჭრო ცენტრებში ასაკის მიხედვით გაყიდვაზე შეზღუდვა არ არის. მოვაჭრეები სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ. Პირად საუბარში კი ამბობენ, რომ თუკი ფოიერვერკების გამოყენება 18 წლამდე პირთათვის აკრძალულია, მაშინ ქვეყანაში მისი შემოტანაც უნდა იკრძალებოდეს. Ორი ლარიდან იწყება და 50 ლარამდის მერყეობს. არის მოთხოვნილება? ჯერჯერობით რა ვიცი მე. გაფრთხილებას რომ ბავშვმა არ უნდა ისრულოს აქ. Შობელმაც უნდა გააფრთხილოს, მარტო ჩვენ კი არა. ბავშვებს უნდათ, რა თქმა უნდა, რომ იყიდონ და რაღაც, მაგრამ მე ძალიან დიდ საფრთხეს ვხედავ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ საფრთხეს წარმოადგენს, მინდა რომ პატარა ცოტა ხალისი შევიტანო ოჯახში და ვუყიდოთ ცოტა მაინც. რა თქმა უნდა, ყოველთვის მეთვალყურეობის ქვეშ არიან ბავშვები, ასეთ რამეს როცა შეიტან ოჯახში. მაგრამ ყოველ წელიწად ვყიდლობთ მაინც. ბავშვებს ესე ხალისებად, მეტი რა დაგჭირო. Tramvatologები მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. ექიმები ამბობენ, რომ გაუფრთხილებლობის გამო წინასაახალწლოდ მოქალაქეთა ჯანმრთელობის დაზიანების შემთხვევები ხშირია. ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში პიროტექნიკის დაზიანებით შარშან 10, ბავშვთა საავადმყოფოსა და სხვა კლინიკებში კი 20 ბავშვი მიიყვანეს. ყოველ წელს ხშირად ხდება ასეთი ასაფეთქებელი მასალებით სროლა, რითაც ბავშვები გამოხდავენ თავიანთ სიხარულს ახალი წლის დადგომის გამო. Მაგრამ ამას ზოგჯერ დაუდევარი მოპყრობის გამო ხშირად მოსდევს სხვადასხვა სახის დაზიანებები, განსაკუთრებით სახის დამწვრობა, თვალის დაზიანება, მტევნის დაზიანება, მტევნის თითების დაზიანება, რასაც ზოგჯერ სავალალო შედეგებამდე მიყვარდა. ამიტომ მოუწოდებ ჩვეულებს, რომ უმეთვალყურებოთ, არ დატოვონ ბავშვები ასეთ მასალებთან. საქართველოში პიროტექნიკის გაყიდვა აკრძალული არ არის. ქვეყანაში არ მოქმედებს უწყება, რომელიც საზღვარზე მის შემოტანას და გაყიდვას გააკონტროლებს.